არ მაინტერესებს თუ დამტოვებთ პატიმრობაში ამ ქვეყნის გულისთვის ადამიანები კვდებოდნენ და მეც არ მინდა რომ ნაკლები გავაკეთო ვინმეს. რაც შეეხება პროკურატურის ბრალდებებს, მე მაქვს საქმეში არსებული ვიდეო მტკიცებულება ნანახი, სადაც ჩანს ბოთლის სროლა და ასევე არის ფერი, ეგრეთ წოდებული კვამლს რო უშვებს მხოლოდ ფერს, მაგის პატარა კაფსულის სროლა და ისე ცუდად ვისვრი, რომ ლამის ფეხში გავირტყი და ძალიან გთხოვთ, რომ თვითმკვლელობის მცდელობის გამო 500 ლარით დამაჯარიმოთ. რაც შეეხება ბრალდების, ანუ რამდენ წელს ითვალისწინებს ეს ბრალეულობა, 4-დან 6 წლამდე, ანუ ამ ბრალდებაზე რო მომისაჯოთ მაქსიმუმი, გამოდის, რომ ვანო მერაბიშვილიზე 9 თვით ნაკლები გამომივა ციხეში. ანუ თქვენი აზრით მე ვიქნები მასზე ძალიან ცოტათი განსხვავებული დამნაშავე. ასევე ფიქრობთ, რომ ბოთლის სროლა დანაშაულია, რომელიც ითვალისწინებს 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. მაშინ მე მაქვს სპიჩკის კოლოფი, რომელსაც პროკურატურის მიმართულებით ვისვრით და სამი თვე დამიმატეთ..